Ramohta Chakshi, Sastumro Saushi, Dacrebulia Gamodzeba, Ravitareba Shidai Ruba Hutuits Lisbaushi. Sastumro teritoria se tragedie, Drois Moklemona Kochidatri, Aldaro, Sajertert, Madame Sonebelma Baushi, Sklidanamo, Ona Misgadar Chenas, Ektani, Damasholi, Shemdeki, Sastrapo Samedicinu, Dahmarebis Brigada, Stiloda. Tamar Tedieshuli, Wirtseba, Charidam, Birda Piretashi, Tamar Snobulia, Tuarat, Rizbolos, Tamatabiti de Talebi. Ეს უბედური შემთხვევა ჩაქვში სასტუმრო ოაზისის ტერიტორიაზე დაახლოებით დღის 12 საათზე მოხდა. ჩვენი ინფორმაციით ბიჭი ოჯახთან ერთად დასასვენებლად იმყოფებოდა, რა დროსაც აუში ჩავიდა და სამწუხაროდ დაიხრჩო. აუზზე ამ დროს საკმაოდ ბევრი ადამიანი იმყოფებოდა. ჩვენ ვესაუბრეთ ერთ-ერთ თვითმხილველს, რომელიც უშუალოდ შეესწრო ფაქტს, ის იხსენებს დეტალურად მომხდარს და გვიყვება, რომ მანამ სანამ ერთ-ერთი ადგილობრივი დამსვენებელი ბიჭს უგონო მდგომარეობაში წყლიდან ამოიყვანდა, არც ყოფილა, არც ხვირილი, არც მაური არც დახმარების თხოვნის მცდელობა დაინახეს როგორ ამოიყვანა ერთ-ერთმა მამაკაცმა ბიჭი უგონო მდგომარეობაში წყლიდან ადგილზე გაჩნდა მაშველიც რამდენიმე წუთში მივიდა ექთანიც ძალიან ბევრი ადამიანი ცდილობდა ბიჭის დახმარებას მის გონზე მოყვანას თუმცა როგორც ისინი ამბობენ ვერ შეძლეს და სასტრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის მოსვლის შემდეგ გაარკვიეს რომ ბიჭის გადარჩენა ვერ მოხერხდა რაც შეეხება სასტუმროს ადმინისტრაციის პოზიციას ისინი ამბობენ რომ მოგვიანებით უფრო დეტალური ინფორმაციასაც გავრცელებენ, თუმცა ამ ეტაპზე თავს იკავებენ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, გვეუბნებიან იმას, რომ თანამშრომლობენ გამოძიებასთან და ასევე დაგვისუსტეს ერთი დეტალი, ბიჭის ოჯახს სასტუმროს ტერიტორიაზე აქვს აპარტამენტი და სწორედ საკუთარ აპარტამენტში იმყოფებოდნენ დასასვენებლად. დღის განმავლობაში ადგილზე მუშაობდნენ ექსპერტ-კრიმინალისტები, სამართალდამცავები, მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა საგამოძიებო მოქმედებები, სავარაუდოდ ექსპერტიზის დასკვნის შემდეგ გახდება ცნობილი რა გახდა 6 წლამდე მცირეწლოვანის გარდაცვალების მიზეზი. Ai tetri șezlungi roari, zusta tai kibeptan, virat kaci idga, da mahsos ramo iguana, kaci mai arts quirilis hma igoda, arts quirilis, da ubrot kaci mamo iguana, da rogorski amo iguana, e greviat, da amba, vita, helonur sunt pe psuk etebda, sad kaci da hlobit, hutmeti od sucuti, sanam sa strapam ovida, hlobit da esi, da hlobit ragat sunt filobi, da uhmare bodi, da mbe da misici, da tiro, da amba, vita, mereu ca sa strapam ovida, e greviat. Chachtena uși da răgat aparatură, răgat semnita, nesmagram. Rădgan vira cum auțineș. Irolodi da xmare ba uși, vei mereu cât ai ucanes sastrapus mancani. Te șem de cauvike trovergă garcineș. An manam da xuirele xmaule. Ara nari xuirele ar copila ba uși da tirele. Răgat uțep moxta coala periro. Am gat smo uțep am mai ucan alba dai na xam gat smo rot iut iubem da trovai o aruț. Magram anu șuela sta vopir anu icoi cauvit ha xosta au sabat cauvike pitro copil. Ჩვენი ინფორმაციით უკვე ამოღებულია სასტუმროს ტერიტორიაზე კამერის ჩანაწერები დაწყებულია გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება 115 მუხლით დაიწყო.